ვისაუბრებ ახლა რიცხვის შესახებ. მანამდე შევთანხმდით იმაზე, რომ ერთმანეთისაგან უნდა განვსხვაოთ არითმეტიკული რიცხვი და გრამატიკული რიცხვი. ჩვენ ამჯერად სწორედ გრამატიკული რიცხვის შესახებ ვსაუბრობთ. გრამატიკული რიცხვი ორია. ეს არის მხოლობითი რიცხვი და მრავლობითი რიცხვი. მრავლობითობით აღინიშნება ერთზე მეტი საგანი. არის ზოგიერთი ისეთი ენა, სადაც გვაქვს ორობითი რიცხვიც. კავკასიურ ენებში არის ასეთი ენები. Ну, ქართულში მხოლოდ ორი რიცხვი გვაქვს: მხოლობითი და მრავლობითი. Რიცხვის სემანტიკურად გამოხატვის საშუალება ყველა ენას მოეპოვება. Грамматикული რიცხვი კი ყველას არ აქვს. Მაგალითად, ჩინურში грамматикული რიცხვი არ აღინიშნება, მაგრამ ლექსიკური საშუალებები აქვს ამ რიცხვით გამოსახატავად სხვა ენის მსგავსად. Грамматикული რიცხვი სახელისა და ზმნის საზიარო კატეგორიაა. მას ეს ის კატეგორია, რომელიც სახელსაც მოეპოვება და ზმნასაც მოეპოვება. ვთქვით, რომ მხოლოდ ორი რიცხვი გვაქვსო грамматикული, ეს არის მხოლობითი და მრავლობითი. მხოლობითი რიცხვი აღნიშნავს მხოლოდ ერთ საგანს, ხოლო მრავლობითი კი ერთზე მეტს. ბავშვი, მეგობრები, აქ კაცები, აქ არჩანს ჩვენ ორს გულისხმობთ თუ ორზე მეტს. ზოგიერთი სახელი შინაარსით მრავლობითობას გამოხატავს, მაგრამ ფორმით მრავლობითი რიცხვი არ არის. აი წერა გქონდა ჩვენ კრებით სახელებზე საუბარი და იქ შევთანხმდით, რომ ეს კრებითი სახელები აღნიშნავენ სიმრავლეს, მაგრამ ისინი ფორმით მხოლობითი რიცხვისანი არიან. Da როგორც წესი ზმნა შემასმენელიც მათ მხოლობით რიცხვში შეეწყობათ. რიცხვის კატეგორია და საერთოდ სახელის რიცხვი ყველა ენაში ერთნაირი არაა. ზოგიერთ ენაში, მაგალითად ძველ ბერძნულში, ძველ რუსულში, არაბულში სახელს რიცხვის მიხედვით 3-3 ფორმა ჰქონდა. ფორმა 1-ისა, ფორმა 2-ისა, იწეღანაც მოგახსენეთ, ორობითი ფორმა მეთქი და სიმრავლისა. ამ ენებში მრავლობითის გაგება ა ორს ზემოთ იწება. მაშინ როდესაც ქართულში ერთზე მეტი უკვე მრავლობითია. აი ამას მიაქციეთ ყურადღება, რომ აი იმ ძველ ენებში, რომლებიც ახლა ჩვენ დავასახელეთ, სიმრავლის გაგება იწყებოდა ორზე ზემოთ. ქართულში კი სიმრავლე არის უკვე ერთზე მეტი. მაგალითად ძველ ბერძნულში ადამიანი აღინიშნებოდა მხოლობით რიცხვში სიტყვა ანთროპოს. ჰოი ანთროპოი ადამიანები და თუ ანთროპოი კი ორი ადამიანი. Ну, აი საინტერესო პარალელია და ეს ორობითი სისტემა, როგორც ვარაუდობენ, უნდა კონდეს ზოგიერთ კავკასიურ ენას. ვარაუდობენ, რომ ორობითი რიცხვი წყვილა და არსებული საგნების აღნიშნავ წარმოქმნა, მაგალითად ორი ხელი, ორი თვალი, ორი ყური, ორი ფეხი. ზოგენა შერჩენილი აქვს სამობითი რიცხვით, ორობითიც. სამობითი რიცხვი გარდამავალი საფეხურია ერთიდან მრავლისაკენ. ეხლა მრავლობითი რიცხვის წარმოება. მოგეხსენებათ, რომ გვაქვს ჩვენ ორგვარი მრავლობითი და ეს თქვენ ალბათ სკოლაში ისწავლეთ. ეს არის ებიანი მრავლობითი და ნართანიანი მრავლობითი. მოდით განვიხილოთ ჯერჯერობით ებიანი მრავლობითი, იმიტომ რომ თანამედროვე ქართულში დღეს ის უფრო არის გავრცელებული, თანაც ების დართვა ფუძეზე არ იწევს იმდენ ცვლილებას და მეორე კიდევ ებიანი მრავლობითი ყველა ბრუნვის ფორმას მოეპოვება. სახელობითი კაცები, მოთხრობითი კაცებმა, მიცემითი კაცებს, ნათესაობითი კაცების, მოქმედებითი კაცებით, ვითარებითი კაცება და წოდებითი კაცებო. როგორც ხედავთ, აქ არსებითი სახელის ძირი, ანუ ის სემანტიკური ძირი, რომელთანაც დაკავშირებულია მისი მნიშვნელობა, არის კაც, ებ არის მრავლობითი საღნიშნელი, ხოლო ი არის ბრუნვის ნიშანი, რომელიც სრულად არის წარმოდგენილი ამ ების მერე. ებიან მრავლობითს, როგორც ხედავთ, აქვს 7 ბრუნვა. აქედან ყველა ბრუნვაშია სრულად შენარჩუნებული რიცხვის ნიშანიც და ბრუნვის ნიშანიც. რა შეეხება თვითონ ებიან ფორმას, თანამედროვე ქართულში იგი უფრო მეტად არის გამოყენებული, უფრო ცლად არის გამოყენებული. რა შეეხება ნართანიან მრავლობით, იგი უფრო ძველი ქართულის ფორმებში გვხვდებოდა, თუმცა თანამედროვე ქართულშიაც აქვს მას თავისი გამოყენების არეალი. მოდით შევჩერდეთ ახლა ჩვენ ებიან ნართანიან მრავლობითზე. დიახ,
ვამბობთ ხოლმე ნართანი, ანუ რატომ? იმიტომ რომ აქ ჩვენ ბრალობითი სახსანიშნავად გვაქვს ორი სუფიქსი: ნ და თ, ამ ნარი და თანი. ამ ნარს და თანს თავიანთი ფუნქციები აქვს განაწილებული ბრუნვათა მიხედვით და ამიტომაც ვახსენებთ ხოლმე ორივე სუფიქსს, როდესაც ეს ძველი მრავლობითი გვინდა აღნიშნოთ. ნარი აწარმოებს მრავლობით რიცხვს სახელობითსა და წოდებითში. დააკვირდით, სახელობითი კაცნი და წოდებითი კაცნო. აქ თქვენ ცხედავთ, რომ ბრუნვის ნიშანი ცალკეა წარმოდგენილი ი და ო, ხოლო რაც შეეხება მრავლობითის ნიშანს ნს, ისიც წარმოდგენილია ბრუნვის ნიშნისა და ბრუნვის ნიშნის წინ. ეხლა ნახოთ თანიანი მრავლობითი. თანიანი მრავლობითი მოეპოვება მოთხრობით, მიცემით და ნათესაობითი ბრუნვის ფორმებს. რაც შეეხება მოქმედებითსა და ვითარებითს, თანამედროვე ქართულში ასეთი ფორმები აღარ გვხვდება უკვე დიდი ხანია, თუმცა ვარაუდობენ, რომ აი ძველ ქართულში თანიანი მრავლობითი ქონდა ფორმები მოქმედებითსა და ვითარებით ბრუნვაშიც. აი ახლა მივაქციოთ ყურადღება მოთხრობითში, მიცემითსა და ნათესაობითში. ეს ფორმები მთლიანად ემთხვევა ერთმანეთს: ერთი კაცთა, კაცთა, კაცთა და მეორე. აქ დიფერენცირებული არ არის ბრუნვისა და რიცხვის ნიშანი, როგორც ეს ქონდა ჩვენ სახელობითსა და წოდებითში. ეს ძალიან საინტერესო მოვლენაა, მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ არაერთგზის გავიმეორეთ, რომ ქართული არის აგლუტინაციური ტიპის ენა. აგლუტინაციური ენა კი მდიდარია მორფოლოგიური კატეგორიებით, ისეთი მორფოლოგიური კატეგორიებით, რომლებსაც აქვთ მორფემებით გამოხატვის საშუალება ენაში. ანუ რამდენი გრამატიკული კატეგორიაც არის, იმდენი მორფემაა. აი კაცნი ორი გრამატიკული კატეგორია, ბრუნვა და რიცხვი, და ორი მორფემაა მრავლობითისა და ბრუნვის ნიშნის, რასაც ვერ ვიტყვით ჩვენ თანიან მრავლობითთან დაკავშირებით. რატომ არის ეს? ამაზე მსჯელობა ეხლა ჩვენ ძალიან შორს წაგვიყვანს და შეიძლება ძალიან ბევრ სადავო საკითხსაც გადავაწყდეთ. ახლა უბრალოდ ერთ რამეზე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო: როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისაგან თანიანი მოთხრობითი, მიცემითი და ნათესაობითი ბრუნვების ფორმები? განსაკუთრებით ეს გვჭირდება ჩვენ სკოლაში, როდესაც ძველი ქართული ენის ტექსტებს ვამუშავებთ მოსწავლეებს და იქ უამრავი ასეთი ფორმა გვხვდება ხოლმე. ჩანაცვლების ხერხი ძალიან მარტივად. აქ თანიან მრავლობით მოდი ჩაუნაცვლო ჩვენ ებიანი მრავლობითი და გასაგები გახდება უკვე ეს ებიანი მრავლობითი, რომელ ბრუნვაშია. მაგალითად, პასუხი შვილთა. გავახსენოთ, ვინ უწერდა ამ პასუხს ახალგაზრდა თაობას? გრიგოლ ორბელიანი, არა? მაშ პასუხი შვილებს. ამ შემთხვევაში შვილთა არის მიცემითი ბრუნვის ფორმა. ან კიდევ გმირთა მოედანი. რომელი ბრუნვაა გმირთა? სრულიად ადვილად შეიძლება მისი განსაზღვრაც, იმიტომ რომ ჩავსვათ აგებიანი მრავლობითი და მივხვდებით, რომ ეს არის ნათესაობითი ბრუნვის ფორმა. და კიდევ ერთი რამ მინდა, მეგობრებო, თქვენი ყურადღება მინდა შევაჩერო ბრუნვათა რიგზე. მე მგონი დამრჩა იმისათვის დრო, რომ ერთი ორი სიტყვა ბრუნვათა თანმიმდევრობაზე თქვათ. ტერმინებზე უკვე ვისაუბრეთ, საიდან არის სახელთა ბრუნვათა ტერმინები შემოსული, ძირითადად ლათინურიდან, და ორი ტერმინი ქართული საფუძველზეა შექმნილი, ისე თქვით, მოთხრობითი და ვითარებითი. მაგრამ რატოა ბრუნვათა ეს რიგი მაინც და მაინც ამ თანმიმდევრობით წარმოდგენილი? რატომ არის სახელობითი, შემდეგ მოთხრობითი და არ არის თქვათ მიცემითი? ინდოევროპულ ენებში, ლათინურ გრამატიკაში მაგალითად არის ნომინატივი და მერი არის დატივი, გენეტივი. აი საიდან გაჩნდა აქ მოთხრობითი ბრუნვა? რატომ დავალაგეთ სახელობითი, მოთხრობითი და მიცემითი ბრუნვები ერთად? ეს განპირობებულია შემდეგით, რომ სახელობითი, მოთხრობითი და მიცემითი არის წინადადების მთავარი წევრების ბრუნვები. კერძოდ, წინადადებაში ქვემდებარე, გარდამავალი ზმნის ქვემდებარე შეიძლება შეგვდეს სამივე ბრუნვის ფორმით, როგორც სახელობითში კაცი აშენებს, ისე მოთხრობითში კაცმა ააშენა, ისე მიცემითში კაცს აუშენებია. მაშ სახელობითი, მოთხრობითი და მიცემითი არის ქვემდებარეს ბრუნვები, მაგრამ ისიც გავიხსენოთ, რომ სახელობითი და მიცემითი ამავე დროს არის პირდაპირი დამატების ბრუნვები. მაგალითად, კაცმა ააშენა სახლი და კაცი აშენებს სახლს, დამატება ობიექტის ბრუნვა. ასევე დამატება ობიექტის ბრუნვა მიცემითი ბრუნვაც, გარდა ისა ირიბი დამატების, ეყნობა კაცი რას? მაგიდას.
ამიტომაც არის მეგობრები რომ სახელობითმა მოთხრობითმა და მიცემითმა ერთად მოიყარა თავი როგორც წინადადების მთავარი წევრების ბრუნვებმა. სახელობითი მოთხრობითი და მიცემითი კი ამგვარ თანმიმდევრობით იმიტომ არის წარმოდგენილი რომ ის არის გარდამავალი ზნაში მასმენის ბრუნვები სახელობითში პირველი სერია მოთხრობითში მეორე სერია და მიცემითში მესამე სერია. თანაც ხო რაც შეეხება ნათესაობით მოქმედებით ვითარებით ეს არის წინადადების არამთავარი წევრების ბრუნვები მიცემითთან ერთად. მაშ მიცემითი ნათესაობითი მოქმედებითი ვითარებითი წინადადების არამთავარი წევრების ბრუნვებია. მე აქცენტ ყურადღება მიცემითი არის წინადადების როგორც მთავარი წევრების ბრუნვები, ისე არამთავარი წევრების ბრუნვები. არამთავარი წევრებია განსაზღვრება, გარემოება და განსაზღვრება, გარემოება და უბრალო დამატება. აი ამ წევრების ბრუნვებია ეს. ახლა წოდებითი ბრუნვა წეგანაც მოგახსენეთ რომ ბევრი ენათმეცნიერი საერთოდ ბრუნვად არ თვლის მეთქი იგი შედარებით გვიან არის შემოსული გვიან არის დამკვიდრებული ქართულში და ამიტომ ბოლუშია მოქცეული და კიდევ ერთი მიზეზი ბრუნვად ამგვარი დაჯგუფებისა გახლავთ ის რომ სახელობითში მოთხრობითსა და მიცემითში ბრუნებისას არსებითი სახელის ფუძე არგანისტის არანაირ ცვლილებას იგი სრული სახით არის წარმოდგენილი ანუ აქვს სრული ფუძე რაც შეეხება ნათესაობითში მოქმედებითსა და ვითარებითში კი არსებითი სახელი ხდება არასრული ფუძით. მაშ ასე, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მოდი დღეს ერთხელ კიდევ შევაჯამოთ ის საკითხები, რაზეც ვისაუბრეთ. ჩვენ ვისაუბრეთ არსებითი სახელის რაობაზე, დავახასიათეთ ჯგუფების შინაარსის მიხედვით, ვისაუბრეთ არსებითი სახელის ბრუნვათ ანიშნებზე, ბრუნვის რაობაზე საერთოდ და ბრუნვათა სახელწოდებაზე და ასევე ვისაუბრეთ ებიან და ნართანიან მრავლობზე. ვისაუბრეთ იმ პრინციპებზე, რა პრინციპებითაც არის ეს ბრუნვები ამ თანმიმდევრობით წარმოდგენილი. დღეს ამით მინდა დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა რომ მისმედით, კარგად გძახოთ.